ქართული რესპუბლიკის ძვირფასო მხარდამჭერებო და მეგობრებო. უპირველეს ყოვლისა მინდა უდიდესი მადლობა გადაგიხადოთ ყველაფრისთვის იმისთვის, რასაც ერთად ვაკეთებთ. თქვენი მხარდაჭერა არის მთავარი მამოძრავებელი და საყრდენი ჩვენი მოძრაობის. ჩვენ არ გვინდა ვიყოთ ძალა, რომელიც მხოლოდ ფურცელზე არსებობს და კაბინეტებიდან გეგმავს რაღაცეებს. ჩვენ ახლა დავდივართ ქალაქებში, სოფლებში, უბნებში, ვხვდებით ადამიანებს პირისპირ, ვესაუბრებით ჩვენს ხედვებზე, ვიღებთ უკავშირს და ვეძებთ ახალ აქტიურ ლიდერებს ყველგან. ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა. რამდენ მხარდაჭერზე და შემომწირველზე ვიქნებით მზად დავრეგისტრდეთ როგორც პოლიტიკური პარტია. თუ თქვენ სურვილი გაქვთ შემოგვიერთეთ როგორც პოლიტიკოსი ან უბრალოდ დაგვეხმაროთ ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში, თუნდაც მცირე დროის დათმობით ძალიან გაგვიხარდება. ჩვენი მიზანია პოლიტიკური დღის წესრიგი შევქმნათ არა ზემოდან ქვევით, სტუდიებიდან თუ კაბინეტებიდან, არამედ იმ რეალური საჭიროებებიდან გამომდინარე, რაც ხალხს აწუხებს ადგილზე. ასევე ჩვენ ნერგავთ ახალ მიდგომას. პარტია როგორც სერვისი. ეს ნიშნავს, რომ პარტია არის პლატფორმა, რომელიც ემსახურება ხალხს და არა კონკრეტული ლიდერების ამბიციებს. ამისთვის ჩვენ ახლა ვმუშაობთ სპეციალურ ციფრულ და სხვა ტიპის ინსტრუმენტებზე, სადაც გავაერთიანებთ ყველა ჩვენს მხარდამჭერსა და შემომწირველს. მსგავსი ინსტრუმენტების საშუალებით თქვენ თავად მიიღებთ მონაწილეობას ყველა სტრატეგიულ გადაწყვეტილებაში, რასაც მოძრაობა იღებს. ჩვენ გვჯერა, რომ მხოლოდ მსგავსი ტიპის ძალების ერთობით შევძლებთ საქართველოში რეალური და გრძელვადიანი ცვლილებების მოტანას. ჩვენ პარალელურად მუშაობთ ჩვენს პროგრამაზე და ხედვებზე, რასაც ეტაპობრივად აუცილებლად გავაცნობთ საზოგადოებას. ახლა როგორ შეგიძლიათ თქვენ დახმარება? უპირველეს ყოვლისა ეს არის დონაცია. ჩვენი ბიუჯეტი სრულად დამოკიდებულია შემომწირველებზე და ყველა აქტივობა ფინანსდება ამ თანხიდან. ამიტომ თუ შეძლებთ, თუნდაც მცირედით, ჩვენს მხარდაჭერას, ეს მოგცემს შესაძლებლობას უფრო სწრაფად მივაღწიოთ მიზანს. ანგარიშები რა თქმა უნდა კომენტარებშია. მეორე ესაა ადამიანური რესურსი. ჩვენ ყოველდღიურად ვეძებთ ადამიანებს, ვისაც სურს პოლიტიკაში ჩართვა. თუ თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, გამოგვეხმაურეთ. ასევე ჩვენ ვეძებთ ადამიანებს, ვისაც შეუძლია ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში დახმარება, როგორც შეხვედრების ორგანიზებაში, ისე ყოველდღიურ სხვადასხვა საქმეში. თქვენ შეიძლება იყოთ რაიმე სფეროს სპეციალისტი და დაგვეხმაროთ რეფორმების შემუშავებაში, ან თუნდაც დაგვეხმაროთ მხარდამჭერების აღრიცხვის სისტემის შექმნაში, ან სოციალური ქსელებში კომუნიკაციაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ძალიან ველოდებით თქვენ გამოხმაურებას.